ამდენი მე საათის წინ ცნობილი ხდება, რომ საშელახსრულების დაწესებულებაში კიდევ ერთი პატიმარი გარდაიცვალა. 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი საშელს ხსნის საპყრობილეში ქურდობის ბრალდებით იხდიდა. მისი გარდაცვალების მიზეზად საშელახსრულების სამინისტრო გულის შეტევას ასახელებს, თუმცა გარდაცვლილის ოჯახი ირწმუნება, რომ პატიმარი მოკლულია. ამბობს ბაზაზიანის ახლობლებს ის გარემოებაც უმყარებს, რომ ციხეში მათი მისვლის დროს მსჯავრდებულს ექსპერტიზა უკვე ჩატარებული ჰქონდა. რა მოხდა ხსნის ციხეში, თამთა გაზაშვილი განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. თამთა, საღამოში დობ ისტისმენტ. კა 21 წლის გარდაცვლილი პატიმრის მიხეილ ბაზაზიანის ოჯახის წევრები მკვლელობის ფაქტზე საუბრობენ, როგორც ოჯახის წევრები გვიხსნიან, მათ საშჯელახსრულებიდან პატიმრის გარდაცვალების შესახებ გუშინწი ღამის 12 საათისთვის შეატყობინეს და უთხრეს, რომ პატიმარი გულის შეტევით გარდაიცვალა და გვამის გადასვენება ნებისმიერ დროს შეეძლოთ. რადგანაც გარდაცვლილის ბიძა ციხეში მივიდა გვამის გადმოსასვენებლად, მათ ადმინისტრაციამ არავითარი დოკუმენტაცია არ წარუდგინა, მათ შორის არც ჯანმრთელობის ცნობა და არც გარდაცვალების ცნობა. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ როდესაც გარდაცვლილი სახლში გადმოასვენეს, ის უკვე გაკვეთილი იყო, მანუ მას ექსპერტიზა ჩატარებული ჰქონდა, რაც, როგორც იურისტები განგვიმარტავენ, სამართალდარღვევა არის, რადგან პატიმრის ოჯახის წევრებს საშჯელახსრულებამ აუცილებლად უნდა კითხოს ექსპერტიზასთან დაკავშირებით აზრი. კიდევ ერთი ფაქტი, რასაც ოჯახის წევრები საეჭვოდ მიიჩნევენ, არის ის, რომ პატიმარს ყელის მიდამოში ჭრილობა აღენიშნება. ეს არის ის ფაქტები, რის გამო ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ მიხეილ ბაზაზიანი მოკლეს. ბავშვი რატო გაკვეთეს? ესე დაუკითხავად, ეს გამიმზადეს სახალწლო იმისავით. ექვს მეზეზე ჩაუტარდა და გული გადაცვლილი არისო, გულმა დაარტყაო და ატყვას მე არ ამჯერა სერვისი. ოჯახის წევრები კიდევ ორ ფაქტს მიიჩნევენ საეჭოდ. პირველი არის ის, რომ როგორც მიხეილ ბაზაზიანის მამიდამ განგვიმარტა, მას გარდაცვალების შემდეგ პატიმრები ძალიან ინტენსიურად ურეკავენ და დეტალურად აღუწერენ, თუ როგორ გარდაიცვალა პატიმარი გულის შეტევით და მისი განცხადებით ერთ-ერთმა პატიმარმა დაჟინებული კითხვის შემდეგ აღიარა, რომ მას არ ეკინებდნენ. ასევე არის ერთ-ერთი საეჭო ფაქტი, რომ მიხეილ ბაზაზიანის ბიძას, სანამ ოჯახში ატყობინებდნენ პატიმრის გარდაცვალების შესახებ, რამდენიმე საათით ადრე პოლიციელები ესაუბრნენ და მას გამოკითხეს ყველა ინფორმაცია პატიმრის შესახებ, ყავდა თუ არა მას დედმამიშვილები, მშობლები და ასე შემდეგ. როდესაც მან სამართალდამცველებს კითხა თუ რაში სჭირდებოდათ ეს ინფორმაცია, მათგან პასუხი ვერ მიიღო. კი, ამაში მარწმუნებდნენ პატიმრები, ეს არის ყოველთი დანარეკი, რეკავდნენ რამდენჯერმე, ვეხოცებოდი, რომ ნუ აღარ დარეკოთ, იმიტომ რომ არ მჯერავს, რომ ბავშვი არის გულით მკვდარი, იმიტომ რომ ბავშვი არანაირად არ არის გაშავებული. შევეხვეწეთ, რომ ეთქვა, რომ გარეკინებენ ბოლო-ბოლო მეთქი და კიო, გარეკინებენო. აუ, აფოსო ფორმალობა არის, რა დემოშვილი ყავსო და მშობლები არიან. ჩაის რა ზმეთ? დედმამიშვილები, შობლები, ნაცისავს, ალასოვინა ყავს. გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა დახმარება იურის თეატრულუკიანს სთხოვეს, რომელმაც განგვიმარტა, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით უამრავი სამართალდარღვევა აღინიშნება და ის ოჯახის წევრებთან ერთად შეეცდება გამოიძიოს, რა მოხდა მიხეილ ბაზაზიანთან დაკავშირებით. მიცვალებულს ჩაუტარდა ჩუმად ექსპერტიზა, რაც არის ადამიანის უფლებების ევროპული კონვენციის მესამე მუხლის დარღვევა. ისე ჩაუტარდა ეს ექსპერტიზა, რომ ოჯახმა გარდაცვალების შესახებაც არ იცოდა, არამც თუ ექსპერტიზის ჩატარების შესახებ. ჩვენმა ხელისუფლებამ ყვა ვერ ისწავლა. ჩვენს ხელისუფლებას არ სურს ადამიანის უფლებების დაცვა და ჩვენი ხელისუფლება არაფრით არ განსხვავდება საპატიმროებთან დაკავშირებით ჩევარნაძის ხელისუფლებისგან. მიხეილ ბაზაზიანი წელიწად ნახევრის წინ ქურდობის გამო დაიჭირეს და ის სასჯელს ქსანის ციხეში იხდიდა. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, მას არასოდეს არ ქონია ზოგადად ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მით უმეტეს გულთან დაკავშირებით პრობლემები. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა გაზაშვილი.